მოგე სალმებით დღის შოუ დაიწყო მე აი ფეისბუქის გვერდზე მაქვს ლაივი თუმცა ეხა დროები დავემშვიდობები მაყურებელს კი არა და ფეისბუქ მომხმარებელს რეკლამამდე რადგან გადაცემას უნდა მივხედოთ დროებით გემშვიდობებით და დაბრუნდებით მალე თქვენ კი კომპიუტერში ტელევიზორები და ტელევიზორებს მიუსხედით ეგო დაემშვიდობა ჩვენ მოგესალმებით გამარჯობა კიდევ ერთხელ დღეს იცით რომ არის 4 შაბათი და დიდი ეკოფანგანის დღეა მაგდუ ახალი სახელი გაქვს ვოგ მაგდუ ბევრი საინტერესო თემებით და დავიწყეთ აბა არა არა ჯერ ვთქვათ რომ ჩვენ ეს ლამაზები იმიტომ ვართ ძალიან თავდაბალი ვარ ამ ბოლო დროს მაგრამ დიდი მადლობა მაღაზია სამოს რომ აი მუდმივად მუდურად ზრუნავს ჩვენს ასეთ ლამაზ ჩაცმულობაზე დღეს როგორც გამოიყურება ადეგი ფეხზე ესე იგი მაღალწელიანი ჯინსი ჩემი არის ხო ჯინსი შარვალს შეუხამა მაღაზია სამოსის მხრებ მოშიშვლებული ბლუზა ფერადი კეტი ეს არის ესე იგი ტრენდი ეს არის ტრენდი ხოლო სოფიკო რო არ ადგეს მისი ულამაზესი და ლერწამლესობა ანი სოფიკოს მადლობა უნდა უთხრა იმიტომ რომ ყოველთვის ლამაზია ყოველთვის ფანტასტიკურად გამოიყურება ყოველს კარგად აცვია მაგრამ დიდი ეკოფანგანის დღეს ცდილობს რომ განსაკუთრებით გაიპრაჭო ცდილობ რომ განსაკუთრებით კლასიკურად გამოვიყურო ვისი ცნობთ 4 შვილიშვილის ბებიას აი ასეც ლერწამლესა განუმეორებელს მე კარგი გეყოფათ გამოთავის გამოდი დღეს შე ლაურა ხარ გითმე ჩემი სახელი. ერთი დღით ჩემი სახელი ლაურა გადაულოცე ეკოს. არა, ძალიან უხდება ეს კაბა. უხდება კი. მაგრამ ეკოს ყველაფერი უხდება, იმიტომ რომ გამხდარია. შენ არა ხო ძალიან მეც და შენც დანიკო კი ხა ხო არ ვიტყვი ჩემ თავზე მაგრამ არიან ადამიანები რომლისთვისაც ეს პრობლემაა ძალიან დიდი ზედმეტი წონა ამაზე არაერთხელ გვისაუბრია კი ზედმეტი წონა პრობლემაა თუ რაღაცას აშკარად ზედმეტი წონის სამოსი კიდია ჩვენს სტუდიაში დღეს შარვალია ეს საინტერესოა ვის ჩემფერი მე მგონი ნანიკოსი ეს შარვალი რო იძახის ორსულობის დროს 30 კილო მოვიმატეო მე მგონი ეცვა ეს და არა, ნანიკო ხუმრობდა მართლა ამ ზომის შარვალი. არა, მე ვიცი რომ ეცვა. მაგდომის ვერ ჩაიცმევდა ნანიკო. მე რაღაცა იქ სტრიები ისა ისა. არა, სტრია არა მაქვს. ხო და არაფერი არა გაქვს შენ. ისიც მიიდე რა. კარგად გექნებოდა. მართლა ამ ხელა შარვალი მეცვა მართლა. ნუ ახლა თუ ჩაჩაჩული და რაღაცა ზემოდან რაც ამ ხელა მეცვა, იმიტომ რომ ძალიან დიდი მუცელი მქონდა და მოგეხსენებათ, საჭირო იყო. მაგრამ ეს მამაკაცის არის, არა ქალის, მეგობრებოდა მაღალხოთ, მაგრამ სანამ დაუძახებ ჩვენ სტუმარს, ვისაც ეკუთვნოდა ეს შარვალი. ვისაც ეკუთვნოდა ეს შარვალი, მინდა მოგიყვეთ ძალიან მოკლე ისტორია მისი ცხოვრების. ის თლათ ესეთიც არისო, ახლა არის ფიქროთ ესეთი იყო, მუნდა მოაბრაგურ არისო მისი შარვალი. ძალიან ძიმე ავარიაში მოყვა ის, მოუწია წოლა ავარი შემდეგ და წოლის შედეგად მოიმატა და მოიმატა. ნუ ბოლოს როდესაც მიაღწია რაღაცა ძალიან ისეთ გრანდიოზულ წონას, თუ შეიძლება ასე ითქვას და შემდეგ უკვე წამოდგა ფეხზე და სრულად გამოჯანმრთელდა. მიხვდა რომ წონა მას ბევრამეში ხელს უშლიდა და რა თქმა უნდა ეს არ არის ხოლოს ქალების პრობლემა, ეს არის ზუსტად ისე რომ არა მარტო ვიზუალური, არამედ პირდაპირ ჯანმრთელობა არის ეს ზედმეტი წონა, ხო? ამჯერად მოდი დაუძახოთ ჩვენს კოლეგას, ასე ვთქვათ, იმედის დროს ჟურნალისტ, იმედის დროის ჟურნალისტ ცოტნე გეგეჭკორს. სალამ შარვლის მფლობელს ხო? და ამ შარვლისა და მოდი ცოტნე მოდი, მოდი ცოტნე ერთი წუთით მაყურებლის ის უფრო რომ ნახილული გახდეს. შენ დაკლებული წონა მიუდექი შარვალს უკან, თუ შეიძლება როგორც მე გავაკეთე ეს. დედა, დედა. როგორია? გადასარევი. ესეც მიიდე თუ გინდა, მოიცა ბოდიში უკომა მიჭიროს ხელში. აი. რამდენი აღარ არის კილო? რამდენი გაკრა? ესე მინუს 40 გამოვიდა საბოლოო ჯამში, ზუსტად ერთი კვირის წინ შევასრულეთ მინუს 40. აი უფრო აკძალელი რომ იყოს. შენ გადი გოგო კარეთ. რა კარგი. მოიცა ცოტნე ერთი კვირის წინ მინუს 40 გახდა, რაც იმას ნიშნავს, რომ შენ კიდევ აგრძელებ დიეტას, ანუ ჯანმრთელი ცხოვრების წესს. დიეტას აღარ, უფრო ძირთადად ეხლა ვაგრძელებ უფრო სწორკვებას იმისთვის, რომ რაღაც სპორტული მიზნები მაქვს და ამ მიზნების განსახორციელებლად აუცილებელია რომ ყובה დავიცვა. აჰა. აი ეგა ეკონ თქვა რომ ავარიაში მოყვა წონა აკრიფაო. რა იყო ის მაქსიმუმი შენი წონის, როდესაც მივხვდი რომ მორჩა. დღეიდან მე ვიწყებ ახალ ცხოვრებას, თუ გინდა წამოდი დავხდეთ. მოდი დავხდეთ და უფრო აი შუაში დაგითმობთ ადგილს როგორც ცენტრალური ფიგურა ხარ დღეს. ეხლა არაჩვეულებრივად გამოიყურე. და ნახე როგორ ერთნაირად გვაცვია. სპორტმენის ხო. სპორტმენის გარეგნობა გაქვს ისერი. სპორტმენის გარეგნობა. აი, იცი ამ ინტერესებს ძალიან დიდი წონაა 40 ძალიან ბევრი ხა. მოდი გავიგოთ თამიმები. აი ეხლა უფრო ჩანს. აი მე სხვა რაღაცა იერი სხვა გაქვს. სხვა ადამიანია. იმიჯი აქვს შეცვლილი, ვარცხნილობა წვერი, ყველაფერი ეს. ცოტნე მოდი დავიწყოთ ხავიდან. მაგრამ ხასიათი
რამდენი კილოგრამის ბუთქუნები არიან ძალიან საყვარლები სხვათაშორის მინდა აღვნიშნო. კი, ხა. ვიზუალურად უფრო ეტყობათ მათ. მოდი დავიწყოთ თავიდან. რამდენი კილო იყავი ავარიამდე, შემდეგ რამდენი მოიმატე და როდის მიხვედი იმ პიკამდე, ასე ვთქვათ, როცა მიხვდი რომ სასტრაფოდ უნდა მიმართო რაიმე ისეთ ზომებს. ანუ ავარიამდეც არ ვიყავი ხა ძალიან გამხდარი და მაგრამ 125 კილო არ ყოფილა. 125? ზუსტად არ ვიცი რამდენი. არ არის ძალიან ბევრი. 125, ну, სიმაღლე? ზოგადად 185. არ არის ბევრი, მაგრამ მაინც, ანუ ის მდგომარეობა, რამ მდგომარეობამდეც მივედი, წარმოუდგენელია. რისგან მიხვედი წოლითი რეჟიმის გავთი ჭამდი უკონტროლოდ? იყო ძლიერი, ანუ 4 თვე მქონდა წოლითი რეჟიმი, ძიმე მოტეხილობების გამო და ამიტომ, ну, როცა არ მოძრაობ თავისთავად, გინდა არ გინდა მერე ჭამგიდეც ხო? თან რა აკეთო ამ საწოლში და ჭამდა ჭამ. არა, საკმაოდ აქტიური ვიყავი საწოლიდან ეს არის. შენ რა დაგასვენებს? ხო, მაგრამ იქ ნახველები, აბა ეს ხო არ გინდა, ეს ხო არ გინდა. აბა კაი ხაჭაპური. აბა ბავშვი ავატარი. ხო. დიდი რაოდენობით ბანანი მოქონდათ, ბანანი მიყარეს და ხეთ ყოველს წეს და ბანანი. და ადექი ერთვენიერ დღესაც? ავდექი, მაგრამ ეს გადაწყვეტილება რომ წონაში უნდა დამეკლო, სადღაც ერთ წელიწადში მივედი იქამდე ხო? ანუ მიმატებდი დროთა განმავლობაში და საყვარელია ძალიან, კი. კეთილი იყო. ცოტა ადექი მერე კიდე იმატებდი უკვე ესე ორგანიზმებში. ხო, იმიტომ რომ შემდეგ ვეღარ აკონტროლებ. იცი რაღაცა რომ შეხვალა იმ მდგომარეობაში და რომ უკვე ვეღარ წხვდები ხა რომ უყურებ ფოტოებს ხო? აი, ჩემმა მეგობარმა გამომიგზავნა ფოტოგრაფი. აი, შეხედეშ უმა ვინც გადაიღო ეს ფოტოები და სტუდიაში გადაღებული ფოტოებია. ანუ აი მაშინ ვერ წხვდებოდი რომ ამხელა ვიყავი, ანუ როდესაც ხარ აი იმ რაღაცა კანში ვერ წარმოგიდგენია. არ მოგწონდა კიდე ჩენი შეხება? არა, ხო, ეხლა ვაკვირდები რომ მაშინ მომწონდა ეს ფოტოები და ეხლა მოდი ამ ვინ მიგითითა, ვინ გითხრა რომ ცოტნე აი რაღაცა უცებ აი ერთ დღეს სარკეში ჩავიხედე და მივხვდი რომ აი რაღაც ცოტა სხვანაირად შევხედე ჩემთან. ანუ არ შეგაწუხა წონა. აბაზანაში შევედი და შევხედე ჩემთან და აი როცა მიხვდი, ანუ რა პრობლემას და მქონდა უკვე საქმე, იმიტომ რომ ეს გვერდები ძალიან გამოსულია, ეს მდგომარეობა უკვე აი ყველაფერს უკვე აი ფიზიკურად გიჭირდა ამ სხეულის ტარება, იმიტომ რომ ესეც არის ხშირ შემთხვევაში პრობლემა. არაო, კარგად გძლობდი თავსო. არა, ეს პრობლემა არ ქონია. Ну, ერთადერთი პრობლემა რაც იყო და რისაც მცხვენია, არის ის, რომ ხო, აი მერე დავაკვირდი, რომ აი შნურუკს ვერ ვიკრა. რიპი გიშლის ხავს. ანუ მაინც გაწუხებდა ზედმეტი წონა. არა, ეს ერთი მომენტი იყო ეს, როდესაც აი ძალიან ძიმე, ახლა 24 წლის რო ხარ. ზონა სვერიკრა უკვე სერიოზული პრობლემაა და იმ დღეს ეს იყო ნელ-ნელა ალბათ შენი ტვინის გადაბრუნების ერთ-ერთი ის კი აი ერთ დღეს მოხდა რა და ისე არისო რომ თქვა აი ნელ-ნელა შევამცირე ყובה და ესე დავიწყარ. აი ერთ დღეს მივედი იმ გადაწყვეტილებამდე რომ აი ხვალიდან უკვე რაღაც უნდა შეიძლება ოშაბაც და ოშაბაც არ დაელოდე მოკლედ. არა. დაიწყე ვარჯიში. რა მაინტერესებს? ვარჯიში დაიწყე, სადღაც დიეტა რო დაიწყე, სადღაც ერთ თვეში უკვე მიმოშველე ვარჯიშიც. აი ამ დიეტასთან როგორ მიხვედი? იმ დიეტა ამაზე მოგვიანებით ვისაუბრებთ ჩვენ შენ დიეტაზე შაინინასთან ერთად. აი როგორ მიხვედი? ესე ხო არ არის რომ იცი, წაიკითხე, ვინმე მგირჩია დიეტოლოგთან იყავი? წავიკითხე მსგავსი და რაღაცეები ამოვაკელი. ან მოირგე შენ თავზე. კი. რაღაცები ამოვაკელი, ცოტა უფრო მკაცრად მიუდექი, კიდე უფრო მეტად, ვიდრე თქვა შეიძლებოდა. თუმცა შემდეგ, ანუ სამედიცინო ლიტერატურასაც კითხულობდი, რომ თქვა რაღაც ზიანი რო არ მიმეყენებინა ჩემი თავისთვის, იქ ნახშირწყლებიც არის ამ დიეტაში, ცილებიც არის საკმაო რაოდენობით. იყო მკაცრი, მაგრამ ნუ უფრო წრილად როცა მოვყვებით, კიდე უფრო დეტალურად ავხსნი, ანუ რა იყო არსი ამ დიეტაში. მე ვიცი, რომ თქვა ეს დიეტა, რომელზე ჩვენ შემდეგ ვისაუბრებ, ჩაინინა სამზარეულოში, იყო მკაცრი დიეტა რაღაც რამდენიმე თვე. ხოლო ეხლა იმის შემდეგ უკვე როცა დაიკელი შენ ეს 40 კილოგრამი, სულ აკონტროლებ კვებას, ხო? ხო, ანუ კვების პროცესი არის სწორი და შედგება ჯანსაღი პროდუქტებისგან. თუმცა მინდა მაყურებელს ვუთხრა, მწყვილი რო არ გამომიდეს, მე და ცოტა ბერჯი არ ნავყოფი თავშეყრის ადგილებში, სადაც უკონტროლოდ გუჭამია ხოლმე. ამას ვეძახი მერვე დღეს. ა, მერვე დღეს ემთხვევა ხოლმე სულ ის. ანუ ერთი დღე ჭამ რაც გინდა იმას. ხო, ერთ დღეს ოღონდ აი ხოლმე ჭამ არა, თქვა იმ რაოდენობით, დიდი რაოდენობით, არამედ აი თქვა ერთ ნაჭერ პიცას 60 რამე რო იყოს. ჩემი აზრით კუჭიც უკვე ისე შეჩეული არ მოალბათ. რომ აიდამეც ვერ შეჭამ ხო კი. ხო, მოთხოვნილება არ. კი, მოთხოვნილებაც იმდენი არ გაქვს. ანუ ამას კი არ აკონტროლებ, უკვე აღარ გინდა.
კუნთები იზრდება შესაბამისად კი სანამ დიეტაზე გადავალთ მოკლედ აი ვარჯიშის შესახებაც რო გითხრა რას ვარჯიშობ როგორ ფიტნესით ხარ და სხვა ფიტნესით ვარ ჯიმში და რას რას იხშირით ნუ ჩვენი ყველა ამბობს რომ არ მაქვს დრო ვარჯიშისთვის ანუ რეპორტაჟები გამოსამზადებელი კი ანუ პრაქტიკულად სულ სამსახურში ხარ მაგრამ მიუხედავად დაძაბული დღის შემდეგაც მე შემიძლია მივიდე სავარჯიშოთ და ფაქტურად როცა ვარჯიშობ მე რეიწება მეორე განყოფილება შენ ცხოვრება შემდეგ რომ ახალი ენერგიით ივსები კი ენდორფინი გამოიყოფა უფრო ბედნიერი ხარ და ის ყველა ხოლმე ყოველდღე ვარჯიშო არა ყოველდღურად არ შეიძლება ვარჯიში ეგეც იცის იმიტომ რომ კუნთების აღდგენის პროცესი არის ყოველფერი უკეთესად მეცნიერულ დონეზე არის უკვე ყოველფერი შესწავლილი მე ძალიან მიყვარს და ძალიან ბევრს კითხულობ ამ თემაზე 3-4 ჯერ კი ა 4 ჯერ არა აქტიურად ვარჯიშობ ანუ უფრო აქტიურად ვარჯიშობ იმისთვის რომ ცხიმოვანი მასა მაინც მაქვს დღეს კარგი ხო, ძალიან დაინტერესა ალბათ შენმა დიეტამ, იმიტომ რომ შენ დაიკელი არა ერთ თვეში და ორ თვეში, რაღაც ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში და ეს კიდევ ერთი მაჩვენებელია იმისი, რომ წონა შეინარჩუნე შემდეგ. შეინარჩუნე, ხო, ნებისყოფა აუცილებელია. დაიკელი ნელა. გადავიდეთ, მოდი გადავიდეთ ნინასთან და დიეტაზე მოვიდეთ. მოდი ახლა არ დაგხვდეთ ამ კუპერსბერგის სამზარეულოში გაშლილი პურმარილით რა. რას უძებ და ეს ვიცი ახლა უყურებ ამ ყველაფერს. შეხედეთ რა სწამდა თელი დღე. ეს რა არის, ვერ ვიცანი. ვერც ისნობ მაგაშენ არ ჭამე, გაძრო ხო ხორცი მოხარში. ხორცი, ვერა მოვიცანი ნამდვილად. მოკლედ. ამაზე რა გაძლებ. მე ძალიან მინდა წარმოგიდგინოთ, ცოტნე დიეტა, ესე დავარქვა თუ რამე სხვა სახელიც ქვია. არა, შეგვიძლია პირდაპირ. კი ბატონო, ცოტნე. უგულავას დიეტა ჩავარნაცო ცოტნე. ძალიან ბევრ რაღაცას ვაწყობ ხოლმე მე ჩემს დიეტებზე, მაგიდაზე. რა უნდა ჭამონ, რა არ უნდა ჭამონ. ერთადერთი რაც ახლა აი ამ შენ ჩამოთვლილი პროდუქტიდან ავიღე ეს იყო შაქარი და მარილი რომელიც საერთოდ არ ამოღებული გაქვს რაც შენ იყო კი საერთოდ ამოღებული ყო რაც საერთოდ არ ჭამ მარილი არ ჭამდი ახლა ვჭამ ახლა ჭამ შაქარს იღებ ჩეულებივა კი ნორმალურად ანუ არა ბევრს ვთქვათ მაგრამ ჩაის პივას ან ყავას თუ მივირთმევ ხო ერთ კოვს შაქრის შემცველს თუ იღებდი სტევიას სტევიას იღებდი ხო სტევი ალბათ გახსოვთ ჩვენს მაყურებელს ეს ამ ცენარე რომელიც პრინციპში უბრალოდ ტკბილი არის არა საქარი არამედ სტევიას იმიტომ რომ საქარინი უკვე დადგენილია რომ არ არის თქვათ კარგი ჯანმრთელობისთვის კი ბატონო ქონდა მოტანილი ჩვენი ერთ გადაცემაში სტევია ძალიან კარგია კი ნამდვილად ძალიან კარგია არც გლუკოზა აქ და არც ფრუქტოზა არა მე მგონი ეს ბიჭი თანაწამყვანთაც უნდა დავიდო ყველაფერი იცი ჯანსაღი კვების შესახებ და ასე შემდეგ ასე შემდეგ შაი შევნათ მოგიხდება კი ნამდვილად ცოტა გაიშიდა ცოტა პური სხვა ცოტა პური აუცილებელია ხო პური აუცილებელია ორგანიზმისთვის ტვინისთვის არის აუცილებელი და კი ყოველ მერვე დღეს აუცილებლად შედიოდა პორპროდუქტი მე მერვე დღეზე ალბათ ცოტა მოგვიანებით დღეს უკვე ყოველდღურად დილას ერთნაჭერს აუცილებლად ჭამ ან ხაჭაპურს ან პურს იმიტომ რომ აუცილებელი პროდუქტი არის ჯანმრთელობისთვის რეკლამის ბოდიში რეკლამურა ჩვენს ეთერში რამდენი წუთი დაბრუნები და ძალიან საინტერესო დიეტაზე ვისაუბრებთ რითი მამაკაცმა აი ესე დაიკლო ძალიან ან მაგრად დაგველოდეთ. აი დაბრუნდით პირდაპირ ეთერში, ჩვენი სტუმარია იმედის დროის ჟურნალისტი. დავასრულეთ ესე გავაგრძელოთ. ცოტნე გეგეჭკორი, რომელმაც 40 კილოგრამი თავისი შრომი დაიკლო თავისი პერსონალური დიეტითა და ვარჯიშით და ახლა ვარდი იმ ეტაპზე, სად შაინინა ცოტნეს დიეტ ცოტეს ეტაპზე. რა უყურებ ამ ყველაფერს მინდა რომ წავიდე. რა შეჭამე? არც არ წახვიდე, ჯერ გვასწავლე. ეს შენი რთული ეტაპი იყო? აა, იყო ძალიან რთული. არ ვიტყვინ რომ იყო ადვილი და ვინც გადაწყვეტს რომ დაიწყოს ეს ყველაფერი უნდა მოიმზადოს წინასწარ ძალიან ძლიერად იმიტომ რომ ნებისყოფა იქნება საჭირო და მე შენ თუ არ მოიმზადე და ერთჩვენი ერთ დღეს გადაწყვეტე ხო მაგრამ უნდა მოიმზადო მაინც ფსიქოლოგიურად ეს უნდა ძალიან დიდი ნებისყოფა მინდა გითხრა ან ძალიან დიდი მოტივაცია
მოდი ესე გეტყვით. ან ძალიან დიდი მოტივაცია, ან დიდი ნებისმიერება. არა, ნუ ზოგი. არა, მოტივაცია იყო ის, რომ მაშინ რაღაცა სამსახურს ვიცვლიდი, მივხვდი, რომ საჭირო იყო ფორმაში ყოფნა იმისთვის, რომ დამსაქმებელთან როცა მიდიხარ პირველი ასაფასებს, გიყურებს, ვიზუალურად თვალიჭამს. Да, ესეც იყო, კი, ალბათ, მაგრამ ძირითადად მაინც აი ფორმებმა გადაწყვეტინა, რაც იყო. მოკლედ, ფორმები რომ შეკვეცოთ და იყოს სხვაობა თქვენს ძველთანსაცმელსა და ახალშორის ისეთი როგორიც შენ კონტაქტი რო დაიწყე გადაცემა გავგიჟდი უბრალოდ. ჩემსაც შოკი იყო დილას რო ვეძებდი ამ შარლებს, ხო? არ მახსოვდა და რომ მივიზომე, აი მე თვითონაც შევშფოთი რომ გამომივიდეთ мама დედა მასე პრობლემა. ძა მე ძალიან ხშირად დამინკლია წონაში, მაგრამ ასეთი სხვაობა მართლა არასოდეს არ მქონია, ვისაც ესეთი დიდი სხვაობა გაქვს გასაკეთებელი. ხო, რა იყოს? ვაიმე როდისო, შეხვეწები შემომხედე. ეს კაბამაც. კაბა გოჩი. შაიმე შეესკენა. შაინინა ჩვენთან პირველად როცა მოვიდა, რა ვიცი მე, შარშანცი, იმასთან შედარებით ძალიან გამხდარი. ხო, სამზარეულოში ხარ სულ და მაინც. სულ, ეს არაა პრობლემა. მე თან მასუქებს ეს კამერა, არ უყარვარ და რა ვქნა. ყველას გვასუქებს ეს კამერა, შენ კი არა, მე რო ქუჩაში მithხალხმები, მე რა გამხდარი ყოფილი ხარ? მეც მაგასეულებია. მეც მაგასეულებია. რა გამხდარია? კარგად გამოიყურება. და შენ ხა ვისაც სად რა ეჩვენები, არ ვიცი ვერ წარმოვიდგენ. მოიცა დიეტაზე ვარ. მე აი აქ ესე წვეთკი დავაწყო ეს ყველაფერი, მაგრამ ეს არის ძალიან მნიშვნელოვნად დალაგებული საათის ისრის მიმართულებით. ეს ადილის 9 საათი, 12 საათი, 3 საათი და 6 საათი. კი ბატონო. წყალი მიდგა შუაში, იმიტომ რომ მთელი დღის მანძილზე უნდა მიიღოთ 3 ლიტრი წყალი, ოგვითხრა ცოტნე. კი ბატონო. მაშინ დავიწყოთ დილის. ნუ წონი ცოტა ნაკლებია, შეიძლება უფრო ნაკლებიც, იმიტომ რომ ეს მასაზე არის დამოკიდებული. შეიძლება ამცირე წყალი? არა, ანუ მე რაც დაიკელი მას შემდეგ. მას შემდეგ პირიქით გავზარდე. 4-5 ლიტრი წყალსო. იმიტომ რომ უფრო ბევრს ვარჯიშობს, დაიტვირთ ალბათ ფიზიკურად და მაგდროს გამოდევნაც მეტი არის. ხო, იმიტომ რომ ხა შაქარი მარილი არ არის უკვე ორგანიზმის გამოდევნა. აღარ აკავებს არაფერი და გამოდის. კაი, 9 საათზე იწყებს ხაჭი. 9 საათზე იწყებს 200 გრამი უცხიმო ხაჭო და 1 ჭიქა უშაქრო ყავა. ეგ იყო ყველაზე რთული გადაწყვეტილება. იცი რა არის? ყავაზე გეთანხმდები. ძალიან უგემური იყო თავიდან, იმიტომ რომ უშაქრეც სვამდი და ეგ იყო აი სასწაული. მე ესეთი ყავა უფრო მიყვარს. მე გავიდა სამი კვირა და უკვე აი უშაქრო ყავა. მიხვდი რომ ეხა თუ შაქრი რა მაინტერესებს? მე ვეღარ დალებს შაქრიანს. ცოტნე რა მაინტერესებს? 1 ჭიქა ყავა დილით აღმოვაჩინე შენს მენიუში და დღის მანძილზე ჟურნალისტი როგორ ძლებდი ყავის გარეშე? ხო არა, ზოგადად არ მიყვარს ყავა. არა, არც აი ქამდე არ ვტანდი, აი ძალით სვამდი იმ ყავასაც, იმიტომ რომ ნახევარი ჭიქა რო შევინახო და მე დღის მეორე ისტრადი ის რატომ არის აუცილებელი დილას 9 საათზე, ანუ როცა იღვიძებ ორგანიზმი მოდუნებულია, ანუ სისხლის მიმოქცევა მაინც მოდუნებულია ძილის შემდეგ და ის უკვე იწყებს დილის 9 საათზე გაზრდის იმის საშუალებას, რომ გული აჩქარდეს, ნივთიერებათა ცვლა დაიწყოს და შემდეგ უკვე მოგამზადოს და წაგიყვანოს აი იმ ყველაფრისთვის სადაც მოგამზადოს, რომ ერთი კვერცხი საწყოს ჭიჭა. ერთი კიტრი და ეს მოხარშული კვერცხი ვამბობ შენ 12 საათზე უნდა მივიღოთო. რამდენად საკმარისია 12 საათზე? ეს რას გაძლევდა დაუშვათ დღის მანძილზე და იყო თუ არა იმ მენიუში რომელიც წაიკითხე თუ შენ დაამატე. ველოდებოდი უკვე მერე 3 საათს მართლა. ანუ 12-ზე რო ჭამდი 3 საათზე ფიქრობდი. ხო, უკვე 3 საათს. და ამით ვიწყებდი ფიქს, მაგრამ შუალედში აუცილებლად ან უნდა იყოს დაკავებული საქმით, ან თუმიც არ მუშაობს. აი ფილმები, აი რაღაცა აქტივობა ძალიან მნიშვნელოვანი. თავიდან დასაწყისში ძალიან დიდი სტრესი. აი რამდენი ხანია სტრესი? 1 კვირა, 2 კვირა? არა, მეტი. 3 კვირა. ა სამი კვირის მერე უკვე ხო, მაგრამ ჩვენ გვაუწყდება ერთი რაღაცა, ანუ ამ ყოველფერს კი უყვებით, მაგრამ აყურებელს ისიც უთხრათ, რომ ყოველი მერვე დღე იყო განტვირთვის დღე, როდესაც სულთავიდანვე? კი, კი. სულთავიდან ერთი კვირის შემდეგ. შიდი დღე რო ზიხარ და სამცალ ხინკალს ელოდები მერვე დღეს. არის ცხოვრება. ესეც არ შეიძლება. არ უნდა ელოდო ეს აი მას რო აი მერვე დღე რო ისმოვა. აი რა გეხმარებოდა იმაში რომ გადაგეტანა ყურადღება სხვა მიმართულებით, იმიტომ რომ როდესაც ჩაციკული ხარ 9-ზე, 12-ზე, 3-ზე, 6-ზე, ძირითადად ესაა პრობლემა, ვინც დიეტა. წყალი მეჭირა ბოთლით და სვამდი წყალს. წყალი ხო კუჩს ავსებს და მაინც რაღაცა ნაყრავანები შეგრძნება გაქვს. ძალებს უყურებდი ამერიკულს და ანუ ანუ ტვინი ქონა გადართული სხვა მიმართულებით. არც მამნეჩვევები არა გაქვს, არც ეწები. ეხა ვინც ამას იზამ ჩართეთ და უყურეთ ინდურ სერიალებს იმედზე მხოლოდ. ეხლა რა მაინტერესებს კიდევ? დღეს როცა უკვე შეწყვიტე ეს დიეტა, სტრეს როგორი ხსნი? იმიტომ რომ შენ მითხარ რომ მე მოვიმატე, იმიტომ რომ როდესაც ვიყავი დასტრესილი, საჭმელს ჭამდიო. ხო, ანუ ეს ჩემ გამოხატულება, როდესაც ნერვიულობ ან რაღაცა. ბევრს აქვს ესთვის, აბა მათ შორის მეც. მეც ვიწყებ ჭამას. უკვე ვფიქრობ, ანუ სანამ აი ამას გავაკეთებ, უკვე ტვინში მაქვს ერთი ძალიან მაგარი აქტივობა ჩემ ცხოვრებაში, რომელიც ძალიან მიყვარს უკვე და ძალიან გიჟდები, ეს არის სპორტული დარბაზი, ჯიმში. როგორც კი დავისტრესები, გავარდები სავარჯიშო.
ივარჯიშებ, ენდორფინი გამოიყოფა და აი ყველაფერი გავიწყდება. შია იცეკვე. ან დაჯავშეშა, ესაც არის. შია იცეკვე. ტაში, ტაში, ნამდვილად. და ერთი პატარისგან ბოლო ყვება არის 6 საათზე, ხო? მოიცა 3 საათზე გამოვტოვეთ ჩვენ, რატო ელოდებოდა 3 საათი ცოტნე ესე გამწარებული იცით, იმიტომ რომ ელოდებოდა 300 გრამი მოხარშული ძროხის ხორცი და ერთი ცალი კიტრი და პომიდორი. აი ამას თუ ანაცვლებდი რამე სხვათი, ან დაუშვა ძროხის ხორცი თუ ცვლიდი ქათმის ხორცით, რა ალტერნატივები იყო? ძროხის ხორცი შეგვიძლია შევცვალოთ ქათმის ხორცით და ბოლო ყვება 6 საათზე. და არავითარ შემთხვევაში ღორის ხორცი დაივიწყებთ საერთოდ. თევზით შეიძლება რა თქმა უნდა. ისევ 300 გრამზე არის საუბარი. კაი, შაი ბოლო მერე იყო კიტრი პომიდორი და 9 საათზე ღამე მაწონი და 6 საათზე. ეს არის 6 საათზე მაწონი და 2 ცალი ვაშლი. და ვინც ვერ მოითმეს, ანუ თქვა აქვს კრიტიკული მდგომარეობა და აი მივიდა იქამდე რომ რაღაც პრობლემა არის, კეფირი შეგიძლიათ მიიღოთ. ბოლო, ძალიან დიდი მადლობა. ეს მან თავისი დიეტა შემოგთავაზა და შეგიძლიათ ეს ნახოთ და დაწვრილებით მოусმინოთ.